საზრდოობრივ მაუწყებელს ორმაის დასოს სიუჟეტში დაშვებული დასწორება დაევალა. მედიაჯის ინფორმაციით მაუწყებლის სამეურვეო საბჭომ 6 წლის წინ შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეცოპერაციის დროს გარდაცვლილი ზურაბ აზარდაშვილის მშობლების საჩივარი დააკმაყოფილა. სამეურვეო საბჭოს გადაწყვეტილებით 2012 წლის ორმაის საინფორმაციო გამოშვება მოამბის 16 საათზე დასულ გადაცემაში ვაზარდაშვილის შესახებ სიუჟეტში ჯეროვანი სიზუსტე დაირღვა. ვაზარდაშვილის მშობლებმა მაუწყებლის თვითრეგულირების ორგანოში საჩივარი 2012 წლის 10 მაისს შეიტანეს. მათი განცხადებით სიუჟეტში ნათქვამია ფრაზა: ვაზარდაშვილი შეიარაღებული დაჯგუფების წევრი იყო, სინამდვილეს არ შეესაბამება. მშობლები ამავე გადაცემაში ინფორმაციის უარყოფას ითხოვდნენ. სამეურვეო საბჭოს გადაწყვეტილებით საინფორმაციო გამოშვება მოამბეს დაევალა უარყოს ინფორმაციას ზურაბ აზარდაშვილის შეიარაღებული დაჯგუფების წევრობის შესახებ. რეპორტაჟი ამის შესახებ მეცხრეხმა 4 მაისს მოამზადა. ეს იყო სიუჟეტი, რომლითაც მოქალაქეების манипулиრება სადა საზოგადოებრივმა მაუწყებელმა. შეგნება რჩება ესეც, რომ რომელიღაცა პოლიტიკური პარტია იყენებს ამ თემას მაშინ, როდესაც ისინი იყვნენ კრიმინალური დაჯგუფების წევრები და ამას აბსოლუტურად ფონად არ ახლავს ის, თუ რა სამართლებრივ პროცესებს გადის ოჯახი და რატომ მიიჩნევს ოჯახი ამ სპეცოპერაციას, ასე ვთქვათ, უფლებამოსილების გადამეტებად და დანაშაულად შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან.